ამ ჩვენ სამყარო საქო მოიწვია მეგობრები ამოიღო სტოლზე დადო ერთი ყლე და ორი ყლე გუშენგენაცან ამას გეტყვით მეგობრებო შამყანი ვარ ძველი ძველი ამოდენა თმოგლოგოლი ყვე ნაულობას ვაფშე ვეღარ გავუძელიო 19 უკვე ეს თავზე მაქვს 30 ყერებზე და თუ გადავჭი ხო კარგია თუ არა და ამ ჩემ ყლესაო და თუ მოკვდი და შევიქმენ ქვეყნათ მკვდარი ჭირი სუფლად წიპი დასვით ცრემლი ღვაროს როგორც წყალი მერ დროგად მერე გამოიზრდა ხო შენგენაცვალე მით ცრემლი ღვაროს როგორც წყალი თუ დაგესწრო თუ ცხო ვინმე არ გავუშოთ მოუტყანა შენგენაცვალე ეგა